Good morning. Იმედია კარგად ჩანს დილა მშვიდობის, შუა დღე მშვიდობისა, საღამო მშვიდობისა, ყველას მოგესალმებით. მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყველას, რომელიც საშუალებაა წარმოადგინო პრეზენტაცია ამ კონკრეტულ თემაზე. მე დღეს ვილაპარაკებ განუსაზღვრელობის გაზომაზე და შესაბამისად მიკვლევადობის საკითხებზე მომუშავე სამუშაო ჯგუფის მუშაობის პროგრესზე, რომელიც ეხებოდა ზოგადად განუსაზღვრელობის გაზომვას. ეს არის მიმდინარე პროექტი და ვეცდები აღწერო ეს პროცესი. Да, ვილაპარაკო პროგრესზე, რომელსაც მიაღწია ამ სამუშაო ჯგუფმა. უპირველეს ყოვლისა ვილაპარაკებ განსხვავებულ მიდგომაზე, განუსაზღვრელობის შეფასების კუთხით, შევეცდები ყურადღება მივაპყრო იმას, თუ როგორ შეიძლება გამოვიყენოთ მონაცემები ამ განუსაზღვრელობის გასაზომად და რა კომპონენტები უნდა იყოს გათვალისწინებული. მერე შევეცდები, რომ გავაკეთო მიდიდება სხვადასხვა სახელმძღვანელო მასალაზე, რომლებიც ეხება განუსაზღვრელობის შეფასების საკითხებს და მერე ასევე ვილაპარაკებ იმაზე, თუ რატო გვჭირდება ეს დამატებითი სახელმძღვანელო პრინციპების შემუშავება ამ სფეროში და თქვენ ყურადღებას ასევე მივაპყრობ სახელმძღვანელო პრინციპების გარკვეულ თავებზე, რომლებზეც ახლა მიმდინარეობს მუშაობა, მათი შემდგომი დახვეწის თვალსაზრისით და მეკრება ბოლოს კომენტარებით შემაჯამებელი. ტიპიურად ჩვენ შეგვიძლია სამი სხვადასხვა სტრატეგია გამოვიყენოთ, ანუ არის განუსაზღვრელობის შეფასების კუთხით სამი სხვადასხვა მიდგომა. პირველი, რაც ნაჩვენებია სიაზე, არის ქვემოდან აქ მიდგომა, ამას ვიცნობ როგორც თანამედროვე მიდგომასაც და ანალიტიკურ მიდგომასაც, როგორც გსურთ ისე დაარქვით. ამ მიდგომის დროს ლაპარაკია განუსაზღვრელობის კომპონენტების მაქსიმალურად გათვალისწინებაზე, რამდენად შეგვიძლია უნდა შემუშავდეს მოდელები, რომ სხვადასხვა ელემენტების კვანტიფიკაცია რაოდენობრივი თვლა მოხდეს და მერე ასევე უნდა გავითვალისწინოთ, რაზე გავლენა აქვს ამ კომპონენტებს საბოლოო შედეგზე. ეს მიდგომა არის ძალიან სასარგებლო, მით უმეტეს თუ გინდათ, რომ გააუმჯობესოთ თქვენი გაზომვების მაჩვენებლები და ეფექტურობა. მით უმეტეს თუ საკმაოდ კომპლექსურია გაზომვის მეთოდი და ხალხი ცდილობს უფრო პრაგმატულად მიუდგეს აი ამ ქვემოდან ზემოთ მიდგომის გამოყენებას განუსაზღვრელობის გაზომვის თვალსაზრისით. და მერე არის უკვე ზემოდან ქვემოთ მიდგომა, რომელიც ორ ტიპად შეიძლება გავმოვყოთ. ერთი ეხება უკვე ურთიერთ ლაბორატორიულ მონაცემებს, ლაბორატორიის შიგნით მიღებულ მონაცემებს და მეორე ეფუძნება უკვე შიდა ვალიდაციის მონაცემებს. ფაქტობრივად აი პირველ არის ისეთი მიდგომა, როდესაც განუსაზღვრელობის კომპონენტების უმრავლესობა არის გათვალისწინებული და გათვალისწინებულია შედეგების სტანდარტული გადახრა სხვადასხვა ლაბორატორიების დონეზე. მიკროფონი აქვს ვიღაცა რთული და თქვენ გჭირდება შესაბამისად მონაცემები, რომ ეს სტრატეგია დანერგოთ. მიკროფონი აქვს ვიღაცას ჩართული, გამორთეთ რა. ნინო, მიკროფონები უკაცრავ. იმისთვის, რომ შევაფასოთ განუსაზღვრელობა, გვჭირდება მონაცემები და ეს მონაცემები არის რეალურად ხელმისაწვდომი ლაბორატორიებს. უნდა ჰქონდეთ ეს ინფორმაცია იმისთვის, რომ ჩაატარონ გაზომვები და აქედან გამომდინარე აუცილებელია, რომ ეს მონაცემები გამოვიყენოთ განუსაზღვრელობის გასაზომად, რაც უფრო მარტივი გახდება. სწორედ ამიტომ ეს მიდგომა არის საკმაოდ პოპულარული და ევროხემის სამუშაო ჯგუფი სწორედ რომ მუშაობს ამ საკითხებზე, რომ კიდევ უფრო დახვეწოს ეს მიდგომები. ჩვენ ტიპიურად ლაპარაკობთ იმაზე, რომ განუსაზღვრელობის კომპონენტები სამ ტიპად არის დაჯგუფებული. არის პრეციზიულობის კომპონენტები, ტიპიურად ისინი რეპრეზენტატიულ პირობებში არის წარმოდგენილი და ჩვენ ვცდილობთ, რომ რანდომული ეფექტები გავზომოთ სხვადასხვა დღეების მიხედვით. მერე არის ნამდვილობის კომპონენტები, ეს არის ის კომპონენტები, რომლებიც მუდმივ მდგომარეობაში უნდა იყოს სხვადასხვა დღეების გაზომვების მიხედვით და ასევე არის კიდევ დამატებითი განუსაზღვრელობის კომპონენტები. მაგალითად, სინჯების აღებასთან დაკავშირებული განუსაზღვრელობა შედის ამ ჯგუფში, იმიტომ რომ შეიძლება ეს პირდაპირ არ იყოს გაზომილი პრეციზიულობის და ნამდვილობის ტესტების პროცესებში. At this moment we have several
ამეტაბზე ჩვენ გვაქვს სხვადასხვა სახელმძღვანელო დოკუმენტი სხვადასხვა ანგარიში, რომლებიც ეხმარებიან ანალიტიკოსებს გამოიყენონ აი ეს მიდგომები, რომ გაზომონ განუსაზღვრელობა. ერთ-ერთი პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც არის შემუშავებული, ეხება ვამ ის პროექტის ფაქტებში შემუშავებულ მასალებს, დოკუმენტებს, 2000 წლით თარიღდება ეს პროცესი და აქ ლაპარაკია პრეციზიულობისა და ნამდვილობიდან გამომდინარე ამ კომპონენტების გამომდინარე, როგორ უნდა გავზომოთ განუსაზღვრელობა. ასევე არის ევროხემის სიდაკის სახელმძღვანელოს მეორე და შეგვიძლია ვთქვათ უკვე მესამე ვერსიაც კი და მიუხედავად იმისა, რომ ეს მიდგომა დეტალურად არის ახსნილი, ამ სახელმძღვანელოში არ არის ნათქვამი, თუ როგორ უნდა დავნერგოთ ეს მიდგომა რაღაც სხვა სცენარების პროცესებში. ასევე გვაქვს გარკვეული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება გამოვიყენოთ ეს მონაცემები განსაცდელების გასაზომად. ეს მონაცემები არის ევროლაბის ტექნიკურ ანგარიშებში და ასევე არის ნორდტესტის სახელმძღვანელობა, რომლებიც განსხვავდება სხვა მასალებისგან გამომდინარე იმ მიდგომიდან, რომელსაც ვთავაზობთ ის იმისთვის, რომ გავთვალოთ ნამდვილობა და აი სხვა კომპონენტები განუსაზღვრელობის პროცესში. რატო გვჭირდება ეს ახალი სახელმძღვანელო პრინციპები ამ სფეროში, ამ კუთხით? იმიტომ, რომ ანალიტიკოსებს ჭირდებათ გარკვეული დახმარება, რომ იცოდნენ განუსაზღვრელობის გაზომვის დროს, როცა არის სხვადასხვა გადახრები და ვარიაციები განსაკუთრებით კონცენტრაციაში, როგორ გაითვალისწინონ ისინი. მაგალითად, შეიძლება კონცენტრაციის საკმაოდ ფართო ინტერვალები იყოს დანერგილი, აქ შეიძლება ველაპარაკოთ მას ფრაქციის და სხვა ეგეთ ფაქტორებზე და ფართო კონცენტრაციის ინტერვალზე, როცა ვლაპარაკობთ, აქ განუსაზღვრელობა შეიძლება იყოს განსხვავებული კონცენტრაციის ზონიდან გამომდინარე. ამიტომ ანალიტიკოსებს ჭირდება დახმარება, რომ კარგად გაიგონ, როგორ მოემზადონ, როგორ მოამზადონ მეთოდები, აპარატურა, როგორ გამოიყენონ ინფორმაცია იმისთვის, რომ განუსაზღვრელობის ვარიაციის, აი ეს მონაცემები კარგად გამოიყენონ განუსაზღვრელობის გაზომვის დროს. ასევე რეპლიკატის ანალიზების დროსაც შეიძლება გამოვიყენოთ ეს მიდგომები. ანალიზების უმრავლესობა ტარდება ძირითადად ერთჯერადი ეგეთი ანალიზების დონეზე, მაგრამ რეპლიკატი ანალიზები სჭირდება ყოველ მეათე ან მეთერთმეტე აი ამ სინჯზე კეთდება ესეთი რეპლიკატი ანალიზები და თუ სინჯი კარგად არ მუშაობს, მაშინ მით უმეტეს ჭირდება რეპლიკატორი ანალიზების ჩატარება. ჩვენ ასევე ვიცით, რომ ესეთი რეპლიკატორი ანალიზის მიზანი არის ის, რომ უფრო დაბალი განუსაზღვრელობა მივიღოთ და აქაც ჭირდება სახელმძღვანელო პრინციპები, რომლებიც დაეხმარება ლაბორატორიის ანალიტიკოსებს ეგეთ სიტუაციაში. ასევე ჩვენ გვჭირდება ყველა ეს მონაცემები იმისთვის, რომ სისტემური ეფექტებიდან გამომდინარე სხვადასხვა ვარიაციები გავითვალისწინოთ. მაგალითად, აღწარმოების შემთხვევაში რა უნდა გავაკეთოთ, ან სისტემატური ეფექტები როგორ განსხვავდება გამომდინარე სინჯის მატრიციდან. აი დღევანდელი ამ სახელმძღვანელოს პროექტი, დრაფტი ცდილობს, რომ ახსნას ყველა ეს კონცეფცია, ყველა ეს სტრატეგია და მიდგომა, რომელიც დაკავშირებულია განუსაზღვრელობასთან. ბასთან და ეს არის ფაქტობრივად როგორც სახელმძღვანელო ახსნილია სხვადასხვა ოფციების, სხვადასხვა ალტერნატივების მიდგომა, რომ ანალისტი უფრო კარგად მიხვდება, რატომ გამოიყენება სხვადასხვა ფორმულები, სხვადასხვა ეს მიდგომები, რატომ ხდება მათი შერჩევა და აქედან გამომდინარე შეუძლია თავიანთ კონკრეტულ პრობლემას მოურგონ აი ეს სახელმძღვანელო პრინციპები. მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრო ამ სახელმძღვანელოს შინაარსობრივ რამოდენიმე ასპექტზე. უპირველეს ყოვლისა მინდა ვილაპარაკო იმაზე, თუ როგორ უნდა მივუდგეთ სხვადასხვა ვარიაციებს განუსაზღვრელობის გაზომვის კუთხით გამომდინარე კონცენტრაციებიდან. ჩვენ ვიცით, რომ როდესაც LOQ-ს მაჩვენებელი უფრო დაბალია ვიდრე 2 LOQ, აქ ვილაპარაკობთ უკვე იმაზე, რომ სტანდარტული
გადახრა შეიძლება იყოს დაახლოებით მუდმივ კონსტანტურ მდგომარეობაში და თუ ჩვენ გავაანალიზებთ მაგალითად სინჯებს სხვადასხვა დღეების მიხედვით და აქ ჩვენ LOQ-ს და ორჯერ LOQ-ს მაჩვენებლებს შორის გავაკეთებთ აი ამ გაზომვებს და თუ ჩვენ გვაქვს აი სტანდარტული გადახრა აქ ჩვენ შეგვიძლია მათი კომბინირება მოვახდინოთ შევწყვეტ ისინი გავაერთიანოთ და მივიღოთ ერთიანი სტანდარტული გადახრა, რომელიც მოგცემს პრეციზიულობას ვიწრო ინტერვალში. ეს ინტერვალი არის ვიწრო და ძალიან რთულია მისი მართვა. ჩვენ ასევე ვიცით, რომ ორ LOQ-ს მაჩვენებლებზე როცა ვლაპარაკობთ, შეიძლება უფრო ფართობითად კონსტანტურ მაჩვენებლებზე ვილაპარაკოთ. ანუ სტანდარტული გადახრები გვაქვს, რომლებიც მეტნაკლებად დაახლოებით უფრო კონსტანტურ მდგომარეობაში, მუდმივ მდგომარეობაშია და ყველაზე კარგი ვარიანტი მიდგომის თვალსაზრისით იქნება. ის რომ შევაგროვოთ ფართობითი სტანდარტული გადახრები სხვადასხვა სინჯებიდან გამომდინარე და ისინი ერთად გავაერთიანოთ და მივიღებთ აქ კონკრეტულ ერთ მაჩვენებელს, რომელიც რაღაც ინტერვალის შესახებ მოგცემს ინფორმაციას. თქვენ შეგიძლიათ ასევე ანალიტიკური ინტერვალები დაყოთ ინტერვალებად ორ LOQ-სა და ზოგადად 10 LOQ-ს შორის, ან შეგიძლიათ მეორე ინტერვალი დაყოთ კიდევ ორ დამატებით ინტერვალად იმისთვის, რომ უფრო კარგად მოახდინოთ პრეციზიულობის მოდელირება, როდესაც ორ LOQ-ზე ვლაპარაკობთ. ანუ ეს სახელმძღვანელო თავაზობს ინფორმაციას იმაზე, თუ როგორ უნდა მოხდეს მოდელირება პრეციზიულობის შემთხვევაში კონკრეტულ კონცენტრაციის პირობებში, მით უმეტეს თუ გვაქვს სხვადასხვა წყაროები მონაცემებისა და ინფორმაციისა, ან თუ მაგალითად გვაქვს უფრო მეტი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა განსხვავდება პრეციზიულობა კონცენტრაციიდან გამომდინარე და ყველაფერი ეს იწყება უკვე პირველადი ვალიდაციის ეტაპიდან, როდესაც შესწავლილია მარტო რამდენიმე კონცენტრაციის მაჩვენებელი და მერე უკვე მეტი ინფორმაცია შემოდის, რაც გვეხმარება კონკრეტულად ამ განუსაზღვრელობის გაზომვაში. ეს სახელმძღვანელო ხსნის იმას, თუ როგორ უნდა გავაუმჯობესოთ პრეციზიულობა გამომდინარე რეპლიკატორი ანალიზებიდან. უმეტეს შემთხვევაში ეს ანალიზები კვლევების სინჯებთან დაკავშირებით ტარდება ერთჯერ და დრო და დრო ჩვენ გვაქვს რეპლიკატორი ანალიზები იმისთვის, რომ მივიღოთ საშუალო მაჩვენებელი, მაჩვენებლები. ეს საშუალო მაჩვენებლები შეიძლება მივიღოთ რეპლიკატორი ტესტებიდან და განმეორებადობის პირობებშიც. და ამას ყველაფერს აქვს თავისი ზეგავლენა განუსაზღვრელობის საშუალო მაჩვენებელზეც. ტიპიურად ვალიდაციის ეტაპზე, როცა მეთოდის ვალიდაცია ხდება, ჩვენ კვანტიფიკაცია უნდა მოვახდინოთ აი ამ სტანდარტული გადახრისა და ამავდროულად განმეორებადობის სტანდარტული გადახრის გამოთვლა უნდა მოვახდინოთ და მერე უნდა მოვახდინოთ მოდელირება პრეციზიულობისა გამომდინარე რეპლიკატორი ანალიზის შედეგებიდან. წარმოიდგინეთ, თუ ჩვენ ვატარებთ დუპლიკატურ ანალიზებს კონკრეტულად განმეორებადობის პირობებში, ანუ ჩვენ გვაქვს X1 და X2 შედეგები, ჩვენ ჯერ უნდა შევთანხმდეთ იმაზე, მათ შორის არის თუ არა შესაბამისობა და უნდა გავითვალისწინოთ აქ მათი განსხვავება და ეს ნაკლებია თუ არა ვიდრე 2.8 სტანდარტული გადახრისა. და ეს არის განმეორებადობის ლიმიტის ზღვარი და აქ ჩვენ შეგვიძლია საშუალო მაჩვენებელი წარმოვადგინოთ და გადავამოწმოთ რა არის ამ საშუალო მაჩვენებლის განუსაზღვრელობა. სახელმძღვანელოში ნათქვამია, თუ როგორ უნდა მოვახდინოთ განუსაზღვრელობის გამოთვლა გამომდინარე პრეციზიულობის კომპონენტებიდან. პრეციზიულობის კომპონენტები უნდა იყოს კომბინირებული ნამდვილობის კომპონენტებთან და დამატებით მიღებულ განუსაზღვრელობის კომპონენტებთან. და აი სახელმძღვანელო გვეუბნება, რომ თუ ერთჯერად ანალიზს ჩაატარებთ, მაშინ განუსაზღვრელობა პრეციზიულობიდან გამომდინარე იქნება
სტანდარტულ დევიაციაზე მიბული და თუ თქვენ რეპლიკატებს გააკეთებთ სხვადასხვა დღეების მიხედვით, მაშინ პრეციზიულობა იქნება უფრო ნაკლები, უფრო დაბალი ვიდრე ფესვიდან და ამავდროულად განმეორებადობის პირობებიც უნდა გავითვალისწინოთ. ასე შემთხვევაში გამოვიყენეთ აი ამ ფორმულას, რომელიც არის ნაჩვენები, სადაც პრეციზიულობის და განმეორებადობის კომპონენტები ამითითებული, რომ ვიცოდეთ რა არის განუსაზღვრელობა პრეციზიულობის კუთხით გამომდინარე განმეორებადობის ანალიზებიდან და რეპლიკატორი ანალიზებიდან. ეხლა მე მინდა გაჩვენოთ მთელი ეს პროცესი. ამ სურათზე გვაქვს მაგალითი იმისა, როდესაც სტანდარტული გადახრა სამჯერ უფრო მეტია ვიდრე სტანდარტული გადახრა განმეორებადობისა და აქ ჩვენ ფაქტობრივად ერთი და იგივე დღეს გვაქვს ეს მაჩვენებლები მიღებული, მაშინ როდესაც აქეთ მეორე ხაზზე გვაქვს პრეციზიულობის კომპონენტებიდან მიღებული სტანდარტული განუსაზღვრელობა, რომელიც არის დაყოფილი თითოეული ერთჯერადი ანალიზებიდან მიღებულ სტანდარტულ გადახრაზე. და აქ ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ, რომ თუ რეპლიკატებს ერთი და იგივე დღეში გავაანალიზეთ, მაგალითად ერთ დღეში 10 რეპლიკატს თუ გავაანალიზეთ, მაშინ თქვენი პრეციზიულობის კომპონენტი 5%-ით გაუმჯობესება მხოლოდ. თუ 10 რეპლიკატი გვექნება სხვადასხვა 10 დღის განმავლობაში, მაშინ პრეციზიულობა დაისდება 70%-ით და ჩვეულებრივ ტიპიურად ჩვენთვის რელევანტურია, რომ განვიხილოთ ის, თუ რა მოხდება დუპლიკატური ანალიზების დროს. ანუ თუ თქვენ დუპლიკატურ ანალიზებს ჩაატარებთ და თუ ერთი და იგივე დღეში გავაკეთებთ ამას, მაშინ პრეციზიულობა 3%-ით გაუმჯობესდება. მაგრამ თუ სხვადასხვა დღეებში, ორ სხვადასხვა დღის განმავლობაში ჩავატარდა ამდესაც, მაშინ 30%-ით გაუმჯობესდება ეს მაჩვენებელი. და ეს ფორმულა შეიძლება იყოს ძალიან სასარგებლო, მით უმეტეს თუ გინდათ შეამციროთ განუსაზღვრელობა, მით უმეტეს თუ პრეციზიულობის კომპონენტი არის ძირითადი ფაქტორი, რომელიც განუსაზღვრელობაზე იქონებს გავლენას. ამ სახელმძღვანელოში ლაპარაკია იმაზე, თუ როგორ უნდა მივუწყოთ სისტემატურ ეფექტებს და აქ ახსნილია, როგორ უნდა მართოთ ეს პროცესები ამ სიტუაციაში. უნდა გავაკეთოთ მაშინ, როცა გვაქვს რამოდენიმე რეფერენს მასალა, საკონტროლო მასალა, რომ შევაფასოთ ნამდვილობა და აქ ლაპარაკობთ ანალიტიკის აღწარმოებაზე. ანუ აქ ლაპარაკობთ გაზომილი კონცენტრაცია, როცა არის დაყოფილი რეფერენს კონცენტრაციაზე და ასევე უნდა შევაფასოთ სისტემური ეფექტები, რომ ნახოთ რამდენად პროპორციულია სისტემატური ეფექტები კონცენტრაციასთან შედარებით. იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრ შემთხვევაში არის მნიშვნელოვანი და ამ სახელმძღვანელოში მითითებულია აი ეს ფორმულა იმისთვის, რომ საშუალო აღწარმოების განუსაზღვრელობა გამოვთვალოთ. სხვადასხვა მასალა არის გამოყენებული იმისთვის, რომ სისტემატური ეფექტები იყოს შეფასებული. ანუ თუ რეფერენს მასალები არის სერტიფიცირებული სტანდარტული მასალები, რეფერენს მასალები და ვლაპარაკოთ მაგალითად სპაიკირებულ სინჯებზე, ჩვენ გვაქვს აქ ფესვი, რომელიც არის გაყოფილი აი ამ რეფერენს მასალების რაოდენობაზე და მე საშუალო აღწარმოების კვადრატი გვაქვს და აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე ვიღებთ აი ამ რეფერენს მასალებთან დაკავშირებულ მონაცემებს. ანუ ჩვენ ვხედავთ ვარიანტულობას გამომდინარე აი ამ აღწარმოების მაჩვენებლებიდან და ფარდობითი მაჩვენებლებიც გვაქვს მიღებული. წარმოიდგინოთ, რომ ჩვენ უნდა შევაფასოთ ნამდვილობა ორი სხვადასხვა რეფერენს მასალიდან, რომელიც გვაქვს მიღებული და ჩვენ გვაქვს სპაიკირებული სინჯები, სადაც 11-ჯერ უნდა შევაფასოთ ეს და ბეტა-ტესტების შემთხვევაში ჯერ. ანუ ჩვენ უნდა გავთვალოთ ეს ყველაფერი აი ამ ფორმულების მიხედვით და შეგიძლიათ ეს კალკულაციები ჩაატაროთ მაშინაც კი, როდესაც ერთი ანალიზი გაქვთ ჩატარებული, მერე კომბინირება ხდება ამ მაჩვენებლისა ამ ფორმულის მიხედვით, რომ მივიღოთ სტანდარტული განუსაზღვრელობა. ანუ პრეციზიულობის კომპონენტი უნდა იყოს კომბინირებული სხვა მაჩვენებლებთან და ჩვენ ასევე
უნდა განსაზღვროთ, მივიღებ თუ არა საბოლოოდ სწორე შედეგებს. ეხლა რაც შეეხება საბოლოო კომენტარებს. ჩვენ ნამდვილად გვჭირდება ეს დამატებითი სახელმძღვანელოები, რომ ვიცოდეთ როგორ უნდა გამოვიყენოთ ჩი და ლაბორატორიული ვალიდაციის მონაცემები განუსაზღვრელობის შესაფასებლად და ასევე როცა ვლაპარაკობთ გამარტივებას, აი გამარტივების პრინციპების დანერგვაზე განუსაზღვრელობის შეფასების პროცესში, აქ გარკვეული გამოწვევებით დგას ჩვენს წინაშე ეს არის რთული პროცესები და მინდა ხოვოთ რომ